Dres srulit anxa 80 milioane tlianat gadavrisxe chven gava kontrolet katsrat rom es puli miznobrivat mokhmardes mosakhleobas Ras mokhmardeba Bidzina Ivanishvilis 80 milioane da ras upirebda kartu banks izulebit imartveli kartus zveli khemzghoneloba saejo setsxebze saobrops Vitsodit ro ai am dghebshi mzadeboda zalyan seriozuli mzakruli gegma Kerdo საკუთრება რომელსაც სახელმწიფო აღადაგებს მესტის მცხოვრებს ქონების დასაბრუნებლად 9 მილიონს თხოვენ. Შენთვის გაუგებარია, შენთან რატო დაცემ. ეს შენობა თავის დროზე უნდა დაზაგოროზიას. Ცაიში მომხდარი ძალადობის ფაქტის გამო ორი პირია დაკავებული. ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩი ახნიერი ქალბატონის შეურაცხყოფისა და მასზე ფიზიკური ძალადობის გამო 15 დღიან ადმინისტრაციულ სასჯელს მოიხდიან. თუმცა ამ დრომდე გაურკვეველია, ვისი დავალებით მოქმედებდნენ დაკავებული პირები. სოციალურად დაუცველი ქალბატონი, რომელიც 4 უნარ შეზღუდულ შვილიშვილს პატრონობს გუშინ სოფელ ცაიში, ძალის გამოყენებით მაშინ გაიყვანეს, როდესაც ის მეცხრე არხს და მაესტროს ინტერვიუს აძლევდა. როდესაც ყაბელია პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვდა, მაგრამ სწორედ მაშინ, როდესაც სააკაშვილი ცაიში მოსახლეობა ხდებოდა 57 წლის ქალბატონი უკვე სარდაფში ხავდა ჩაკეტილი. ატეხილი აჟიოტაჟის შემდეგ დღეს სააკაშვილი თავად მივიდა როზა წაბელიასთან, თუმცა ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტთან მიახლოების მსურველებს ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებენ და გაურკვეველი მიმართულებით იტაცებენ. Mașii roți s-au făcut să ieși din scoare, biruzat cabelia, metriarhis, gadam, rebici, cups, comentarii, s-a dilutat, președintele, șehodri, surul, zgamot, comandat, im teritorii, din sadat, sa ca și lui, unda, misul, oțali, zgamot, enebit, ca i pare. Am momente în movida când am scăzut sau s-a lucrat, tu ar gămișa mi-a zgauș, m-a gămișa că obnet mi le vorba, a că te-am zgauș, hop, ce n-a puri, a gărge, ce bau, hota m-a zis, am pus, mi-a arbit să ramde nici o ecru, mi-a scăzut, შინაგან საქმეთა სამინისტრომ როზა წაბელია შეურაცხყოფისთვის ორი ადამიანი დააკავა ბაკურ მალიშავა და გია გუგუჩია თანამდებობა დაატოვებინეს საუბნო განყოფილების პოლიციის უფროს რომელმაც ინციდენტი არ აღკვეთა უკვე საღამოს 6 საათზე კი მაყურებელმა რუსთავი ორის ეთერი თიხილა როგორ მიაკითხა სახლში როზა წაბელიას თავად ქვეყნის პირველმა პირმა და ბოდიში მოუხადა და ვინ ჩადგება ჩემსა და გაჭირებულ ადამიანს შორის რომ ეს მოსულია იმისათვის რომ მითხრას თავის გაჭირობა და ეს თქვენმა თანასოფლელებმა ბაურმა რომელმაც მოგახანა შეურაცხყოფა უკვე დიდი ხანია პასუხი უვაგები იქნება გაკვეთილი ყველასათვის. Მე თქვენი მადლიერი ვიყავი. ყველა უფასო გამიგეთეს ჩემთვის ისე. და სიმართლეველი ვარ. ამის საფრთხეს მიწიოდი. Ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც პრეზიდენტის რეგიონებში ვიზიტის დროს ქვეყნის პირველ პირთან შეხვედრის მცდელობა ფიზიკური ძალადობით მთავრდება. ბოლო ასეთი შემთხვევა თელავში მოხდა. 55 წლის მერი მარგალიტაშვილი იხსენებს, რომ ადგილობრივი სოდის უფროსის მოადგილემ გაიტაცა და დაემუქრა. ჩაჩერდა თეთრი ფერის მანქანა ნომრით 567. Ორი პიროვნება დამიწყო, გაუჭი მე კარგა ხანს გაუძალიანდი, ერთ-ერთ ხელზე უკბინე კიდეც და შემაგდეს მანქანაში. 66 წლის თინარა აბულაძეს სასტიკად სცემეს მხოლოდ იმის გამო, რომ პრეზიდენტთან შეხვედრას ცდილობდა. შემთხვევა ანაგლიაში მოხდა. Ერზე ხელი ამომაფარა, ასევე გავიძახე ბატონო პრეზიდენტო, ხელი გადამიგრეხეს. დამემიქრა ის ქირია, შენ არ გინდაო დღეის მერე სიცოცხლეო. 64 წლის თენგიზ გოგოლაძე 6 თვე ციხეში მხოლოდ იმის გამო გაატარა, რომ რუსთავში ჩასულ პრეზიდენტს, რომელიც გზების რეაბილიტაციაზე საუბრობდა, მიაძახა ასფალტი ვჭამოთ. ყველა ეს შემთხვევა დღეს ახალგაზრდა იურისტებმაც გაიხსენეს. ასოციაციაში ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედება საკმარისი არ არის. გუშინდელი შემთხვევისგან განსხვავებით ძალოვნებს სხვა მსგავს ფაქტებზე რეაგირება არ მოუხდენიათ. პრეზიდენტთან შეხვედრის მცდელობისთვის ნაცემო ქალაქებს კი არც მიხეილ სააკაშვილის ბოდიში მიუღიათ, არც ნახვის ბედნიერება ჰქონიათ. ეგრე ადვილად ვერ მიხვალ პრეზიდენტთან. რატომ ვერ მიო?
64 მილიონი ჯარიმა და პლუს აღსრულების საფასური სულ 80 მილიონი ლარი ბიძინა ივანიშვილმა ჯარიმა სრულად გადაიხადა. თანხა ბიუჯეტში გადარიცხულია დოიჩე ბანკიდან. ჯარიმისთვის განკუთვნილი საბანკო ანგარიში ივანიშვილმა სტიქიი დაზარალებულთა დასახმარებლად გამოიყენა, თუმცა ხელისუფლება აცხადებს, რომ დაჯარიმებული საქმე არა, რაში დახარჯავს ხელისუფლება ჩარიცხულ მილიონებს. ფინანსთა სამინისტრომ უკვე განაცხადა, რომ თანხა სხვა მიზნით იქნება გამოყენებული, კერძოდ კი წლის ბოლოს დასაგეგ ბიუჯეტში გაიწერება. როგორ შეხვდება ამ ცნობას სტიქიი დაზარალებული კახეთის მოსახლეობა, რომლისთვისაც გადახდილი მილიონებით უკვე შესაძლებელია სრულფასოვანი კომპენსაციის გაცემა. მე 10 მილიონი უკვე გადავრიცხე გუშინ. დღეს სრული თანხა პირველი დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი მთლიანად გადავრიცხე იმ ანგარიშზე, რომელსაც სასამართლო მიუთითებს. ის ნაბიჯირაზეც ქართული ოცნების ლიდერი მანამდე უარს ამბობდა, მისივე განმარტებით დღეს ერთადერთი მიზეზით გადადგა რეალური კომპენსაციის გაცემა კახეთში დაზარალებული მოსახლეობისათვის. ბოლო კანონმდებლობით, რომელსაც პირდაპირ ჩემთვის ღებულობს ხელისუფლება, მე აგზავნული მაქვს ყველანაირი დახმარება ასეთ შემთხვევებისთვის, სადაც კი რომ მოსახლეობას პირდაპირ არ შემიძლია გამოუყო დახმარება. თუმცა, როგორც იცით, ისევ ხელისუფლების ძალიან გაუაზრებელი და გაუგებარი მრავალ მილიონენი ჯარიმა, რომელიც მათ მოახერხეს და დამაკისრეს მე და რომლის გადახდასაც მე არ ვაპირებდი, თუ არა ეს შემთხვევა და ამ შემთხვევამ მაიძულა და ამავდროულად მათმა გაუაზრებელმა ქმედებებმა მომცეს მე საშუალება ირიბად კანონის დაურღვევლად გამონახე საშუალება, რომ იმაზე, რაზეც უარს ვაცხადებდი მე კატეგორიულად, რომ რაც არ მეკუთვნის, არ გადავიხდი, აი ეხლა ვაპირებ გადახდას. საბიუჯეტო ცვლილებებს დაასრო მაია ფანჯიკიძემაც, რომელმაც დღის პირველ ნახევარში ჟურნალისტებს ფართის დამადასტურებელი დოკუმენტი წარუდგინა, საიდანაც ჩანს, რომ ბიუჯეტში 80 მილიონი ლარი ბიძინა ივანიშვილმა დოიჩე ბანკიდან გადმორიცხა. ეს არის გადარიცხვის ფურცლები, რომლებიც შეგიძლიათ ნახოთ და ამ თემასთან დაკავშირებით ზოგადად შეკითხვები დამისვათ. შემდეგი ქართულმა უცნებამ სტიქიის ზონაში თანხის ხარჯვის მონიტორინგის ჯგუფები შექმნა, რომლების ხელისუფლებას, როგორც ამბობენ, ფინანსურად გააკონტროლებს. გადაიხადა ეს ჯარიმა სახელმწიფო ბიუჯეტში და შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონი გადაწყვეტს, რა მიმართულებით დაიხარჯება ეს თანხა. ხელისუფლებას არ მოსწონს, თუმცა ქართული ოცნების ლიდერმა სტიქიის ზონაში მცხოვრებლებს უკვე უთხრა, რომ ბიუჯეტში გაჩნდა იმის რესურსი, რომ მათი ზარალი ხელისუფლებამ სრულად დააფაროს. ხალხი ხელისუფლების კონტროლისკენ მოუწოდა, თუმცა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ უკვე განაცხადა, რომ ეს თანხა არა სტიქი დაზარალებულთათვის, არამედ მთავრობის ასიგნებებზე დაიხარჯება. რას ფიქრობს სტიქიის ზონაში დაზარალებული მოსახლეობა ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებაზე? იმ კაცმა რაზედაც გადარიცხა, მოეხმარდეს ამ გაჩანაგებულ გლეხებს. რავალები უნდა დაიხადონ, აქ ხალხი მშიერი დარჩა, ასეულობით ოჯახი და ამას უნდა მიეხედოს. ერთი წლით კი არა, რამოდენიმე წელი მშიერი დარჩა ხალხი. მაშასე ჯარიმის გადახდის შემდეგ ქართულ ჯგუფს დაყადაღებული ქონება უბრუნდება. კახა უგულავას იძულებითი მართველობა ქართულ ბანკში მხოლოდ 13 დღე გაგრძელდა. იმის ნაცვლად, რომ უგულავას ბანკში თანხების მობილიზებაზე ეზრუნა, დროებით მმართველმა, როგორც ცნობილი გახდა, საეჭვო სესხების გაცემა დაიწყო. თემაზე იმედა დარსალია მუშაობს დღეს, იმედა, რა თანხის გატანა იყო დაგეგმილი ქართულ ბანკიდან უახლოეს დღეებში. ნატია, გეტყვი, რომ ამ სქემის შესახებ ჩვენთვის ცნობილი გახდა დღის პირველ ნახევარში. საქმე იმაშია, რომ ქართულ ჯგუფში დროებითი მართველის ყოფნის დროს გაფორმდა რამდენიმე სასესხო ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც ბიზნეს ჯგუფებს ბანკიდან უნდა გაეტანათ 50 მილიონი დოლარის სესხი. ამ თემაზე შესაძლოა სისხლის სამართლის საქმე აღიძრას. ჩვენ ამ შეკითხვით დღეს მივმართეთ თავად ვლადიმერ უგულავას, მის პასუხს სიუჟეტში შევიტყობთ. მადლობა, ძალიან შეხვდებით. გული ხო ჩაეს. ქართულ ჯგუფში ვლადიმერ უგულავას იძულებითი მართველობა დასრულდა. ხელისუფლების მიერ დანიშნულმა მართველმა ქართულ ჯგუფის შენობის უკანა გასასვლელით დატოვა. მისი წასვლიდან 5 წუთში იმავე კარიდან ქართულ ჯგუფში ნოდარ ჯავახიშვილი დაბრუნდა. დროებითი და ახლანდელი მართველები ერთმანეთს არ შეხვედრიან. სასამართლოს აცნობის უპირველეს ყოვლისა, რომ უბალი დაიფარა, რაც ნიშნავს ავტომატურად, რომ ამოიწურა მისი დროებითი მართველობის ასე პერიოდი. რა დახვდა ქართულ ბანკში ახლა დაბრუნებულ ჯავახიშვილს და რას აპირებდა უკვე ყოფილი დროებითი მმართველი? ვიცოდით, რომ აი ამ დღეებში მზადდებოდა ძალიან სერიოზული მზაკრული გეგმა ქართულ ბანკის ბოლომდე დასაწირად. ესეთი იდეა იყო, რაც იკვეთება, რომ მომგებიანი აქტივები უნდა გაეყიდათ,
და ზარალიანი აქტივები უნდა შეეძინათ. ამისათვის ქართულ ბანკში დროებითმა მართულმა ხელისუფლებასთან დაახლოებულ 4 ბიზნეს ჯგუფს გაუფორმა 50 მილიონიანი დოლარის ესხის ხელშეკრულება, ხოლო გვარი უზრუნველყოფის გარეშე. წესხებლებს ეს თანხა ბანკიდან უახლოეს დღეებში უნდა გაიტანათ, რაც ნოდარ ჯავახიშვილის აზრით ბანკის პარალიზებას გამოიწვევდა. მეცხრე არხმა დღეს ვლადიმერ უგულავა სწორედ ამ საეჭვო სასესხო ხელშეკრულებებზე კითხა. Cartușul obsedat de cartu banc, cadaga am drum de armoșnia. Săxul a băbii urmă cu mimarța sa samartos romelis, cadaga izmoșnii zgârdat cu tilibas momdevno tormet sa acimirems. Cadaga cartu banc izgârda, xvela imkone basunda moixnas romesat cartușul piplops. ხელისუფლება მესტიაში ჩატარებულ რეაბილიტაციაზე დახარჯული თანხის ამოღებას მოქალაქეების განცდილობს. დღეს სასამართლო მესტიის მკვიდრ ადილარ ჩართოლანს 11 წლის წინ ნაყიდი ქონება იმ მიზეზით დაუყადაღა, რომ ჩართოლანმა შენობის ფასადის რეკონსტრუქციაზე დახარჯული თანხის გადახდაზე თქვა უარი. სასამართლო პროცესზე არ დაკმაყოფილ და დაცვის მხარის არც ერთი შუამდგომლობა. ყადაღის თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში მესტიის ცენტრში მდებარე ყოფილი ფოსტი შენობა აუქციონზე გაიყიდება. ადვოკატი და ქონების მეპატრონე სასამართლო გადაწყვეტილების პოლიტიკურ მოტივებს საუბრობენ ადილარ ჩართოლანი, კოალიცია ქართული ოცნების მესტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სახლობელია. ადილარ ჩართოლანს დაყადაღებული ქონების დასაბრუნებლად სახელმწიფოსთვის 581,000 ლარის გადახდა მოუწევს. სწორედ ამ თანხად შეაფასა ადგილობრივმა გამგეობამ ფოსტის ყოფილი შენობის რეაბილიტაციაზე სახელმწიფოს მიერ გაწეული სამუშაოს მოცულობა. თავად ნაგებობა ქვეყნის დამსახურებულმა ექიმმა 11 წლის წინ შეიძინა. მე რომ მაგისი მცოდნა და ეს რომ მე მეკისრებოდა, მე გამოსავალს მომნახავდი. მე ექიმი ვარ, ეს თანხა არ მეკლებოდა, გავყიდეთ გამოსავალს. მესტიის სარეაბილიტაციო სამუშაოები 2011 წელს კომპანია გაგიმ შეასრულა. საგრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატის ვიქტორ ჯაფარიძის მტკიცებით გაგიმ ხარის იმდროინდელ გუბერნატორ ზაზა გოროზიას ეკუთვნოდა. ჯაფარიძე ამჟამად კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია მესტიაში. ის ჩართულანის ქონების დაყადაღებასაც პოლიტიკური მოტივით ხსნის. აი ეს შენობა თავის დროზე უნდა ზაზა გოროზიას. მაგრამ ზაზა გოროზია მის შენობა ვერ მიიღო. ვერ წააგო. იცი აგო ეს ახლობლები არიან, მამაჩემის მეგობარი არის. ეს უბრალოდ ამიტომ უკეთებენ. მე მგონი ამიტომ ეცება და. ადილარ ჩართულანის ადვოკატს ეჭვს სასამართლო გადაწყვეტილების პოლიტიკურ საფუძველზე ისიც უძლიერებს, რომ ყადაღა მხოლოდ მის კლიენტს შეეხო. არადა რეაბილიტაცია მესტიაში ათეულობით კერძო მესაკუთრის ქონებას შეუტარდა. არც ერთი მესაკუთრე გაფრთხილებული არ ყოფილა იმასთან დაკავშირებით, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ მათ წარმოშობოდათ ვალდებულება სახელმწიფო წინაშე, რომ აღნიშნული თანხა გადაეხადა. მით უმეტეს, რომ აღნიშნული განხორციელებულია ბიუჯეტიდან და არ არსებობს ბიუჯეტში არანაირი დათქმა, რომ აღნიშნული სამუშაოების გადახდის ვალდებულება მოქალაქეს ეკისრება. მესტიის მუნიციპალიტეტის გამგეობაში რაიონის ყოფილი მთავარი ექიმის ქონების დაყადაღებაზე კომენტარი არ გაუკეთებიათ. იქ არც იმას განმარტავენ, თუ რატომ გადადგა მესტიის გამგებელი. შმაგინატანმა გამგებლის თანამდებობის დატოვების შესახებ დღეს საკრებულოს იმ სხდომაზე განაცხადა, რომელზეც სწორედ ჩართულანის ქონების საკითხი უნდა განეხილათ. სტიქიით გამოწვეული ზარალის სალიკვიდაციოდ ბიუჯეტის სრულების პროექტი პარლამენტმა უკვე დაამტკიცა. აღებული ვალდებულებით 112 მილიონი ლარი წლის ბოლომდე კახეთისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონული განვითარების პროგრამაზე უნდა დაიხარჯოს. კრისულ ვითარებაში სწრაფი მოქმედებისთვის კი მთავრობამ ახალ სარეზერვო ფონდში 50 მილიონი ლარი მიიღო, რომელიც დაზარალებული მოსახლეობის კომპენსაციებს, სასურსათო დახმარებასა და დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენას უნდა მოხმარდეს. თუმცა საბიუჯეტო სრულების დაამტკიცებისას საკანონმდებლო ორგანოს წევრებისთვის ფინანსთამინის არ აღხსნია რა კრიტერიუმებით შეფასდა ზარალის ოდენობა და როგორი პრიორიტეტებით გაიხარჯება საბიუჯეტო სახსრები. 99 ხმით პარლამენტმა მთავრობის საბიუჯეტო ცვლილებათა პროექტი ერთხმად დაამტკიცა. ფინანსთა მინისტრი განმარტავს, რომ 162 მილიონი ლარის მობილიზება მთავარ ფინანსურ დოკუმენტში ზოგადი პარამეტრების ცვლილების გარეშე შეძლო. მოკლევადიანი სამოქმედო გეგმისთვის გაწერილი 50 მილიონით ხელისუფლება სტიქიის შედეგებთან გამკლავებას მალევე ბარაუდობს. ჩვენი რეაგირება იქნება ადეკვატური იმ გამოწვევების, რომელიც არსებობს სამივე რეგიონში. 2012 წლის ბიუჯეტის მიხედვით მთლიანად 162 მილიონი ლარი დაიხარჯება, როგორც
კლისთან დაკავშირებული უშუალო შედეგების ლიკვიდაციის ფიზიკ, ასევე სამივე რეგიონის ქცეულად რეაბილიტაციის და განვითარების ფიზიკ. ეს სახელმწიფოს ეს შესაძლებლობა აქვს და დღეს სახელმწიფოს ყავს ის ხელისუფლება, რომელიც 24 საათიან რეჟიმში ათენებს და აღამებს ქმედით დახმარებას უწევს და არა მხოლოდ ის, რომ ჩავიდა ვიღაცა თანაგრძნობა გამოუხატა, არამედ საუბარი არის ქმედით დახმარებაზე. საჭიროა 5-10,000 ლარამდე. ბიუჯე და განხილვაზე საპარლამენტო უმცირესობის მცდელობა მოსახლეობის კომპენსაციების ოდენობისა და კრედიტების საშაგავათო პერიოდის 3 წლამდე გაზრდის შესახებ მართულმა გუნდმა რეაგირების გარეშე დატოვა. აი როგორც საკუთარ საფულეს, ისე რომ ხმარობ ამ სარეზერვო ფონდებს წლების განმავლობაში, ამის მიზეზი არის ის, რომ კურიოზულ შემთხვევებში ვაწყდებით, რითი ფინანსდება სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი თანხები. საპარლამენტო უმრავლესობა დარწმუნებულია, რომ დახმარების პროგრამას არ არის ადეკვატურია და მისი გადახედვის საჭიროება არ არსებობს. ეს არ არის 1500 ლარი. 1500 ლარი ერთ-ერთი კომპონენტი იმ დახმარებისა, რაც ადგილობრივ ან სხვა სახით იქნება გამოყოფილი და გამოყენებული. კომპენსაციების გაზდას ითხოვენ ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრები. ისინი მთავრობას ქველმოქმედების ხაზით მიღებულ 80 მილიონ ლარზე მიუთითებენ. ყველგან მივალთ კახეთში ყველა სოფელში და ვიტყვით, რომ ივანიშვილმა გადმორიცხა აი ამ საჭიროებებს 80 მილიონი ლარი. სააკაშვილმა კი დაგერიგა თქვენ მიზერული დახმარება. შემდეგ წავიდნენ გამგებლები, წავიდნენ იქ გუბერნატორები და აუხსნენ გლეხებს. რატომ არისო გაზდილი და გაორმაგებული, გასამაგებული ეს დახმარებები? ხალხი მშიერია. 1500 ლარი არის სამარცხინო კომპენსაცია, რომელსაც თქვენ ახლა კახელებს დავასრულებთ. დიმიტრი გვინდაძის განმარტებების სარეზერვო ფონდებიდან გახარჯულ 60 მილიონ ლარსაც შეეხო. გაირკვა, რომ ფინანს და უწყებიდან თანხა რეგიონულ პროექტებსა და წარმატებულ სპორტსმენთა წახალისებას მოხმარდა. ხელისუფლება პირობას დებს სტიქიით დაზრალებულ კახელებს კი ბანკების სესხების დაფარვას თხოვენ. მთავრობის დაპირების მიუხედავად გურჯაანის სოფლებში თითქმის ყოველდღე მიდია ბანკების წარმომადგენლები და სესხის პირობებს ახსენებენ. ეს ხდება იმის მიუხედავად, რომ ხელისუფლებამ კრედიტების გადავადების ვალდებულება აიღო. ადგილობრივები ამბობენ, რომ განადგურებული მოსავლისა და დაზიანებული სახლების გამო არათუ სესხის გადახდის საშუალება თავის გატანაც კი უჭირთ. ქართულმა ფერმერებმა, ქართულმა გლეხებმა მის თავისი დიდი შრომა, ფული აღებული კრედიტი ჩადეს ამ ნაკვეთებში, მიუცეს საშუალება გააგრძელონ საკუთარი საქმე მომავალი წლების განმავლობაში. პრემიერის ამ განცხადების მიუხედავად გურჯაანში რამდენიმე ოჯახი ქონების დაყადაღებას ელოდება. სოფელ კალაურში მცხოვრები გიორგი ქევხიშვილი ერთ-ერთია მათ შორის, ვინც სტიქიამ განსაკუთრებით დააზარალა. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედო ქევხიშვილებს არსებული სესხის დროულად დაფარვას თხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ სახელზე არსებული ქონების დაყადაღებას აპირებს. გამოტანილი 3200 ლარი გამოიტანეს, შეტანილი მაქვს 900 ლარი და რაც დამჭა ერთი წლით გადავადებასაც არ აკეთებენ და 6 დღე რაც გადავადება, რაც დაგვიანება მქონდა ამ 6 დღის მანძილზე, ამ 6 დღის პროცესსაც ამთხოვენ. მეუბნებიან იურისტებს ჩავრთავთო, იურისტებს მოვიყვანთო და იურისტები დააყადაღებენ ყველაფერსო, აბსოლუტურად ყველაფერს დააყადაღებენო. დაავრობა იმასო, ქევხიშვილების მსგავსად ქონების დააყადაღება სხვა ოჯახებიც ელოდებიან. მათ სესხის დაფარვა პროკრედიტ ბანკის წარმომადგენელმა თხოვა. კნედა ის სიტყვა რომ მოიდა დავხოცილიყავით და აღარ გვეცოცხლა, რომ მოდიან და გთხოვენ იმ გადასახადს, რით გადავიხადო? სახლი აღარა მაქვს, კარი აღარა მაქვს, ქათამი დამეხოცა, ვენახი მარტვი თუ რამე იყო თანწაიღო. არანაირი შეღავათი არ გაგვიწია, მოდიან ყოველ დღე და გვემუქრებიან, რომ აი ყადაღას დაგიდებთ, ყველაფერს წაგართმევთ. ძალიან ბევრი ხალხია ამ მდგომარეობაში, ზოგი პროკრედიტ ბანკიდან არის, ზოგი კრედო ბანკიდან. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოში ქევხიშვილებისთვის სესხის მოთხოვნის ფაქტს უარყოფენ. ამობენ, რომ დაზარალებულებთან დაკავშირებით მითითებებს ეროვნული ბანკიდან ელოდებიან. პროკრედიტ ბანკში კი განმარტავენ, რომ ისინი ადგილობრივებს სიტუაციის გასარკვევად სტუმრობენ. ამ ეტაპზე ხდება კლიენტებთან ვიზიტი, გასვლა უშუალოდ სტიქიის ადგილზე, შესწავლა ინდივიდუალურად თითოეული კლიენტის პრობლემის, შესაბამისად ხდება ამ კლიენტების დახმარება. ანუ ყველასია გადაცემული ჩვენ ეროვნულ ბანკზე და ეროვნულ ბანკი დავაუდებით ინსტრუქციას. მთავრობამ კერძო ბანკებს დაზარალებულების მდგომარეობის გამო კრედიტების ერთი წლით გადავადებისკენ რამდენიმე დღის წინ მოუწოდა. შეთანხმების მიხედვით პროცენტი სახელმწიფომ უნდა დაფაროს. მოსახლეობა ხელისუფლებისგან და ბანკებისგან დანაპირების შესრულებას ითხოვს, რადგან თითოეულ გადაცილებულ დღეზე მათ სესხებს პროცენტები ერიცხება.
განახლებული ეთერი ხვალიდან მეცხრე არხზე სამი ახალი გადაცემა გავა. Ახალი დილა მეცხრეზე მთავარი კითხვა ეკაბერიძესთან ერთად და კონსილიუმი ვასილ მაღლაფერიძის გადაცემაში. დილის გადაცემა, რომელიც თეონა გეგელიას და გიორგი კობახიძეს მიხალთ ეთერში უკვე ხვალ დილის 8 საათზე იქნება. საღამოს ეთერი კი ასე გამოიყურება. 7 საათზე გოგი ახალკაცის მატრიცა, 8 საათი ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, 9-ზე ახალი ამბინათი ელაზაშვილთან ერთად და 10-ზე ეკაბერიძის მთავარი კითხვა. ცნობისათვის არ ხირჩება საცდელი მაუწყებლობის რეჟიმში. მეცხრე არხი სრულფასოვანი მაუწყებლობი და სრულიად ახალი ფორმატით ეთერში რამდენიმე კვირაში გავა. ახალი დილა თეონა გეგელიასა და გიორგი კობახიძესთან ერთად. ჩვენ საუბრობთ მთავარ მოვლენებზე. დღის მთავარ კითხვას ეკა ბერიძე უპასუხებს. კონსილიუმი კი ყოველ სამუშაო დღეს ვასილ მაღლაფერიძესთან შეიკრიბება. ხვალ მეცხრე არხის ეთერში სამი ახალი გადაცემა გავა. მეცხრე არხის მაყურებელს უახლოს მომავალში სხვა სიახლეები წელის. მექანიკური მაუწყებლობა, ანუ ფილმები აღარ იქნება მეცხრე არხის ეთერში. გაიზრდება საინფორმაციო გამოშვებების, დღის საინფორმაციო გამოშვებების ქრონომეტრაჟის სიდი, გაიზრდება რეგიონალური ახალი ამბების წილი, ანუ ეს ცვლილებაც იქნება უკვე ხვალიდან და ფაქტობრივად უკვე ახალი საცდელი მაუწყებლობა გრძელდება, მაგრამ უკვე ფორმატი დაემსგავსება ახალი ამბების არქის ფორმატს. მე ვიყო წინათ რა. კაი, არ ვიცი ჯერ აფერი არის, იმიტომ პრაგონი გვეწება. დილის გადაცემა სხვა სატელევიზიო დილის პროგრამებისგან განსხვავებული ფორმატისა და შინაარსის იქნება. ფორმაციის მიწოდება მოხდება გაცილებით უფრო ხიარულად, ასე ვთქვათ, ვიდრე ხდება ჩვეულებრივ საინფორმაციოებში. გადაცემა მთავარი კითხვა ყოველ სამუშაო დღეს 10 საათზე გავა. იქნება ძირითად შემთხვევაში ორი სტუმარი, თითოეულს დაეთმობა 30-30 წუთი გადაცემაში. ანუ ეს იქნება კლასიკური ღამის ეგრეთ წოდებული ჰარტოკი. გოგი ახალკაცის მატრიცა განახლებული ფორმატით 7 საათზე გავა. ეს იქნება პოლიტიკური გადაცემა პოლიტიკოსების გარეშე. ზეკდებიან ადამიანები, რომლებიც საზოგადოებაში ცნობილი არიან თავისი მიუკერძოებულობით, არატენდიციურობით და სურვილით, რომ ობიექტურად დაინახონ მოვლენები. ხვალ 8-ზე, 20 საათზე და 22-ზე. ახალი გადაცემები, ახალი ინფორმაციებით. ჯერჯერობით მხოლოდ ერთი გადაცემის ხვალინდელ თემას გადიმხლთ. პირველი გადაცემა შეიძლება ითქვას უკვე ესე, რომ იქნება ფარშევანგებზე. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. ზუსტად ერთ კვირაში სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევა იწყება. პრეზიდენტის ბრძანებით სამხედრო ძალებში გაიწვევა 9522 მოქალაქე. ამასთან ყველაზე მეტი თავდაცვის სამინისტროზე მოდის. შერაღებულ ძალებში გასაწვევთა რაოდენობა 6772-ა. ჯარის გარდა გაიწვევენ შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაქვემდებარებულ გასამხედროებულ დანაყოფებში და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის გარედაცვის სამსახურში. რას უკავშირდება თავდაცვის სამინისტროსთვის ამდელთა რაოდენობის ზრდა? გიორგი ცხვეტავას რეპორტაჟი. 1 აგვისტოდან საშემოდგომო გაწვევა იწყება 18-დან 27 წლამდე მოქალაქეები გასამხედროებო სტრუქტურებში იქნებიან გაწვეულნი. თუმცა წელს გასული წლებისგან განსხვავებით თავდაცვის სამინისტროში გაწვეული კონტინგენტი თითქმის ორჯერ გაიზარდა. თანდარგის პოლკოვნიკი გიორგი თავდგრიძე მიიჩნევს, რომ თავდაცვის სამინისტრო უფრო მეტად უნდა იყოს საზოგადოებისთვის გახსნილი და ზუსტად გასცეს პასუხი კითხვას, თუ რა მიზეზით გაიზარდა წვეულთა რაოდენობა. თავდაცვის უწყება იტოებს თავის ხელში შესაძლებლობას კონტრაქტზე აიყვანოს ის პირები, რომლებიც მას ყავს უკვე შერეგებულ ძალებში გაწვეული. 2011 წელს თავდაცვის სამინისტროს შეიარაღებულ ძალებში გასაწვევ მოქალაქეთა რაოდენობა 4891 წელამდელი დგანისაწყრა. იმავე წლის საგაზაფხულო გაწვევის დროს 1296-ით. თუმცა პრეზიდენტის ბრძანებაში შესული ცვლილების საფუძველზე რაოდენობა 3275 მიაღწია. თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წევრი თეონა აკუბარდია მიიჩნევს, რომ გასაწვევი კონტინგენტის ზრდა შესაძლოა ავღანეთში ქართველი ქვედანაყოფების რაოდენობის ზრდას უკავშირდებოდეს. აუცილებელია, რომ თავდაცვის სამინისტროს ახალმა ხელმძღვანელობამ გასცეს პასუხი, თუ რამ განაპირობა ეს და ამასთან ერთად ვიცოდეთ, რა ტენდენციებზეა საუბარი. კვლევარები ასევე არ გამორიცხავენ, რომ ქართველი წვამდელების რაოდენობის ზრდა შემოდგომაზე რუსეთის მიერ დაგეგმილ სწავლებას კავკას 2012-ს უკავშირდებოდეს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ ციკლაური აცხადებს, რომ თავდაცვის სამინისტრო საკუთარი პოლიტიკის მიხედვით ხელმძღვანელობს. არის გარკვეული გარემოებები, რომელიც როდესაც თავდაცვის სამინისტრო თვითონ გასაზღვრავს გასაწვევ ადამიანთა რაოდენობას. წვამდელების გაწვევა ამ დღეებში დაიწყება გაწვევის პროცესში თვითმართველობის ორგანოების დახმარება შინაგან საქმეთა სამინისტრო აღმოაჩენს. არმიაში გაწვევა 15 თვით ხორციელდება.
83 ხმით ორის წინააღმდეგ სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელად პარლამენტმა ლაშა თორდია დაამტკიცა. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ახალ პოსტზე მხარი მხოლოდ მართალმა გუნდმა დაუჭირა. ოპოზიციის ერთმა ნაწილმა პროტესტის ნიშნად კენჭის ყაში მონაწილეობა არ მიიღო, ხოლო უმცირესობამ, რომელიც ხდომათა დარბაში იყო, ხმა წინააღმდეგ იმისა. Lașa Tordias candidatura parlament ma sahamțipu auditorului samsahuris generalului auditorii stanam de obaze tanhelvis gareșem holotkanjis rid damtkica. Ahalma generalurma auditor ma arsebuli cursis gagzelebis pirobas dado tumsaganac hadarom partia ta finansuri monitoringis samsahuris mimartulebit mușaobas gaaktiurebs da samsahurs adamjelo funkciebis nasvlat prevenciul datvirtvas missems. Me vapire po sheutavoze politikur gaertianebits ro gamartat konsultatsiebi imisatvis ro mohtes samartaldarbovis prevencia da arigos gamoqenebuli იძულებით იყო ნეზებები. ლაშა თორდია პარლამენტმა ახალ თანამდებობაზე 5 წლის ვადით დაამტკიცა. ხარდაჭერა ყოფილ უმრავლესობის წევრს მხოლოდ მართველმა გუნდმა გამოუცხადა. მე ვფიქრობ, რომ ის ძალიან კარგად შეაფასებს იმ ვითარებას, რომელიც კონტროლის პალატაში დღეს არის და იზრუნებს, რომ ის რეფორმები, რომელიც დაწყებული არის მის წინამორბედის მიერ, პოზიტიური მიმართულებით განვითარდეს. ოპოზიციის ერთი ნაწილი ახალი გენერალური აუდიტორის დამტკიცებას პროტესტის ნიშნად არესწრებოდა, ხოლო უმცირესობამ, რომელიც ხდომათა დარბაზში იყო, ხმა წინააღმდეგ მისცა. ბატონ თორდიას კანდიდატურის განხილვისა და მისი დამტკიცების პროცესში პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებას არც მევაპირებ და არც ჩემი თანაფრაქციელები. უნებრივია მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ჯერსეთ კონტროლის პალატა, რომელიც ანგარიშვალდებული არის საქართველოს პარლამენტის წინაშე, უფრო მეტად გავს პროკურატურის სისტემას, ვიდრე კონტროლის პალატას. სახელმწიფო აუდიტორული სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობა ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც ლევან ბეჟაშვილმა 4-წლიანი მუშაობის შემდეგ თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. გადაწყვეტილების მოტივად მშობლიური კახეთისთვის მეტი დახმარების სურვილი დაასახელა. ჩემი შინაგანი განცდა და ვალდებულებაც არის, რომ დღეს ამძნელბედობის ჟამს გვერდში დაუდგეთ ჩვენს კახელებს და დავეხმარო მათ. ყოფილი კონტროლის პალატა ახლა უკვე აუდიტორული სამსახური ბოლო დროს ჩატარებული თითქმის ყველა სოციალური კვლევის მიხედვით საზოგადოების დაბალი მდობით სარგებლობდა. ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული მორიგი კვლევის შედეგები საქართველოს მასშტაბით 1500 გამოკითხულის პასუხებიდან გამომდინარე შედგენილ სიაში ნაციონალური მოძრაობა ლიდერობს. მეორე ადგილზეა ქართული ოცნება, ხოლო ქრისტიან დემოკრატებს მესამე ადგილი ერგოთ. კვლევის შედეგებით ასევე ირკვევა, რომ 21% ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს ვის დაუჭერს არჩევნებში მხარს. შეკითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს. გამოკითხულთა 43% ნაციონალურ მოძრაობას, 24% ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას კი 7% ემხრობა. 21% გადაწყვეტილი არ აქვს თუ ვის დაუჭერს მხარს. შეკითხვაზე მომდევნო კვირა საპრეზიდენტო არჩევნები რომ ტარდებოდეს, რომელ კანდიდატს დაუჭერდით მხარს. ხმები ასე გადანაწილდა. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს გამოკითხულთა 37% ემხრობა. ბიძინა ივანიშვილს 24%. გიორგი თარგამაძეს რესპონდენტთა 7%-მა დაუჭირა მხარი. არც ერთ კანდიდატს მხარს არ უჭერს რესპონდენტთა 6%, ხოლო 21%-მა პასუხის გაცემაზე უარი განაცხადა. აირაის რეიტინგებს პირველი გამოხმაურება პარლამენტიდან მოხდა. მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი ამბობს, რომ სწორედ ჩვენი პოლიტიკური ძალა, ძალო მოძრაობა მოაგვარებს ამ საკითხებს უკეთ, ვიდრე სხვა პოლიტიკური ძალები. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შედეგები ქრისტიან დემოკრატებისთვის და მე ვიტყოდი მთელი ოპოზიციური ფლანგისთვის არის საკმაოდ დამაიმედებელი. ჩვენ გვაქვს პროგრესი აშკარად, როგორც პარტიის, ასევე მისი ლიდერების თვალსაზრისით, რამოდენიმე პროცენტიანი მატება არის და რაც თავარია 30% მოსახლეობის ჯერ არის მოლოდინის პროცესში. ახალი მემარჯვენეები გადამწყვეტად გამოკითხულთა იმ პროცენტს მიიჩნევენ, ვისაც ჯერ არ გადაუწყვეტია ვის მისცემს არჩევნებზე ხმას. გიორგი ცაგარეიშვილი კი, რომელიც პარლამენტში ქართული ოცნების ინტერესებს იცავს, აცხადებს, რომ აღნიშნული რეიტინგები რეალობას არ ასახავს. თუ გინდა თავგზაუბნიო აორჩევალს, უნდა დაეხტნო აი ამ ყმადაღებულ კვლევებს, გინდათ NDI-ს კვლევებს, გინდათ AIRA-ის კვლევებს. ჩვენ ხაზი გავუსვით იმ გარემოებას, რომ ჩვენ არ ვენდობთ ამ კვლევებს, არ ვენდობთ იმ ველს, სადაც ტარდება ეს კვლევები. რეიტინგულ ნაწილთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული, როგორ გითხრათ, ნიჰილიზმი. თუნდაც 2004 წლის არჩევნების წინ ახალ მემარჯვენეებს საერთოდ არ ქონდა რეიტინგი და ჩვენ წარმატებით გადავლახეთ 7%-იანი ბარიერი. პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე ამბობს, რომ კვლევის შედეგები ელექტორატის წინასაარჩევნო განწყობის შესაფასებლად გამოუსადეგარია, რადგან გამოკითხულთა პროცენტი, რომელიც არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ ემხრობა, არაბუნებრივად მაღალია. ეს შედეგები არ გამოდგება ადამიანთა კონკრეტული ქცევის პროგნოზისთვის. ამაზე მიუთითებს ის, რაც ძალიან უხარია ბევრ პარტიას, რომ აი გადაუწყვეტელთა რიცხვი დიდია. გადაუწყვეტელთა რიცხვი მეტის მეტად დიდია.
Amerikis საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის სრული ვერსია ორი კვირის შემდეგ გამოქვეყნდება. Tetreps tradiționalistepsa da tavisupol sakartvelos opozitsiis meore natsilma uari ganutsxada Kukavam Shashiashvilma da asatianma opozitsiur partieps tanamshomlobisken ertiani majoritarebis is shekhnisa da erti lideris gamotsxadebisken moutsodes es tsinadadeba politikurma mokavshirebma mashin gaajghires rodesats kartvelo tsnebasa da akhal memarjveneps sakutari kandidatebis didi natsili ukve dasakhelebuli khavdat soreda amtom titkmis qola partiam am tsinadadebas dagvianebuli utsoda. Politicul meu, mocavșirea mea, opoziția zganuari miras. Ahali memergene, biat, hademerom, opoziția zgaertia ne pasa cartoloșii mudmi, vad krahitim tarteba. Hacehebe cuc, avas, șașia și ulisada, asetienis modhonas, majoritare bistis barieris, ormuzdat, procentam de gazrti și sahab, memergene, bisem de gnairat pasuhoben. Sarciunu codexe mușau bistros. Miuhedua dimisaru, va opozițiuri politicuri partea va ca nebdi tam sakit, argavita e sakit, hehele suplebam. Ugandai, hia, amastanda ca și rebida. Cartul meu, neba, majoritare bistis. Didi natsili ukve daasakhela. Maya Panjegi ziatxadebs rom koalitsiis gegmebze sva partiebis initsiativebi agar aisakheba. Chven chveni gegmis mikhedbit mivdivart da am gegmashi ari gulisqmeba aravistan konsultatsiebi am konkretul sakitxze rat sheekheba majoritarebs. Kakhadzaganiatkmit leiboristebi artsert gaertianebashi ar shedian da es ukve partiis printsipad ikta. Barierebze saubarski politikuri vitarebidan gamomdinare azri ar aks. Mats mudzroba da otsneba u praktikulat ukve ertiani politikuri zala aris ubralot care este problema, gada națiile bebze, im resursi, romeli resursi, ca cartoloși, arsebubs, aserom, gaertiane bebs, ucoi arait, hoguit costa, declarire bebs, moguștenia misiu, prometi zi animu, ocornis atunci. Cristian Democrate, bișeta vazebul, ține de bebs, are realistul sută de benet gantit, cum este ola partea majoritarii candidate pe ucoi tasahele bulihaf. Este probabil politicul romantismi, romeli starșene bisin, ceva holme, cargoli pozitivuri elemente, iar cargoli șeta holme, șeleba, idee, arsebu, șeta holme, practiculă, dar mi-a hotărât leba, mi-am de niarciune pe coșeul zlebele. Tavisul Palisa Cartolos, lideri, Picrobstrom, opoziții, star moment gelebi, am gata scot ilebi sa cutar partie, ze Picroben, dar arciune, bi sa martilia no baza. Satelit ma, politicul ma partie, ma, kider, ca ukete, slustre leba, sa cutar taus, dres, dalien, sotari, sa cartolos, politicul organizația, romelic, helis, plebișe, sculta, da, interese bulli. Startul candidat sa da gegme, ze zrune, tetref, tavisul Palisa Cartolos, da tradiționalista, ca și stamopi, da, blad Mozart. Telecompania Maestro scutnuli koneba randomime dghis ganmalobashi sabajo punktze iqo dakavebuli. Sabajoze Maestro stvirtsis tsaromavloba echkvesh daaqenes da telekompaniis stvirtsis kameruli datvalieroba moitkhoves. Maestro tsaromadgenas ki ganumartes rom video datvalieroba daakhlobit ertkvirian vadas moitsavda. Telekompaniis tsaromadgelebma mokhtari Maestro tsinamdeg mizan mimartul kampaniat uko sheaphases. Ai la problema? Problema compania Maestro scutnuli tehnica da studiis decoratsiebi Lasares sabajo punktidan mashemde gaatares rats adgilze vitarobis gasarkovat Maestros generaluri direktori Ilia Kikabidze gadamghebt gubtan ertad mivida. Ramadani Medria, ce înseamnă Ramadani, limodis, sabajoze, da, han, serveria, gace, dilihan, amatu, mizeze, pseunevian, dres, ucue, ganuț, hadestro, tkoen documente, bigada, gzaunili, sa ministroși, da, camera lor, șemot, nu beau, da, gaiaros, da, davat, ginot, twirtis, carmo, mauloba, da, se șemdec, move, dimetuiton, rogamer, cu ea, ra probleme, biho. Sabajoze, maestru, stuitan, da, ca și rabi, traime, probleme, șec, nasaier, tu doar vas. Arăt problema arăsebos, maestros pictan da gaușirebit, ubrod procedura moitxobs ro documente vi ikneas kameralurat gavlina, qoveli gamichembe da ibirdeba deklaratsia. Tsaromadgen rogorc moobzandeba, da ibirdeba deklaratsia, kaformdeba da taigebs tavis tvirts. Es akhali stili aqt jer shegiknian problemas, mere gaotsebuli saxtgeonebian ro aranai problema ar aris. Medis წარმომადგენლებმა ბოლო დროს მაესტროს წინააღმდეგ განხორციელებული ქმედებები მიზანმიმართულ კამპანიად უკვე შეაფასეს. Მოგვეთით მუშაობის საშუალება ამ მოთხოვნით ტელეკომპანიის თანამშრომლებმა პარლამენტთან მაესტროს კუტნილი 1000-ობით სატელიტური ანტენის დაყადაღება გააპროტესტეს. Maestros მხარდამჭერმა მედია საშუალებებმა პროკურატურისგან სატელიტური ანტენების ყადაღის მოხსნა უკვე მოითხოვეს. Მიმართოს ხელი 20-მდე მედია საშუალებამ მოაწერა.
Ozurgetchi Mihail Saakashvili's visit is dros gazet Guria News, journalist as president is Datsuam Professuli Mavaleobis Shesulebashi Helisheushala, Datsuam Guria News, journalist as Georgi Girkelidze Sadajana, Megreshus Adguze Gadarebuli Kotoebits Aushala, Ogors Guria News, its visit Gasaidum Lobuli, Odamas Artserti Media Sashualevis Aromat Geleli Arestreboda, Guria News, Tower Redactors, Ia Mamalatis, president is administrative process Modile, Mirman Adirashuma, Pirada Daurakada, Bodishimo Hadatum, Samamaladze Ambobstrom, Bodishisak Marisia Arista. Canonis Mihadi Damna Shawebi unde dai sa John. Sazgulis Pirak Azbegis raionshi soplebi itsleba. Mosakhleoba maghal mtian soplebs mzime satskhorobeli pirobebis gamotoebs. Mokhvebi gzis tqlis elektroenergiis kolebisa da samditsno momsakhurobis problemis mogvarebas itkhoven. Nakhvrat datsl soplebshi umetesat mokhutsebi tskhorobeln. Ra khteba khevis soplebshi chveni reportaji Qazbegis rayonidan. Azbegis raionis randomime sopels mosakhleoba toebs. Mokhvebi mzime satskhorobeli pirobebis gamo Stepan Tsmindasa da Tbilisis shesakhvdebian. Kholod nasakhlarebia darchenili im sopelshits, romelis raionis mashtabit tslebis tsin qolaze mchidrot iqo dasakhlebuli. Chans bashobashi kolmeordneoba iqo. 60 komze meti iqo. Zamtarshi vart 7 komia. Khneli khalshi vart upro meti. Odeshats ormostarba soplis gashemdgar rayonshi mosakhleoba amjemat mudmivat kholod 18 sopelshi tskhovrobs. Umetesoba ki mat shoris Juta, Koseltat tsdo shesadzloa nasoplarebat iktses. Adgilobrivebi mizetat umushevrobas, ugzoobas, utsqlobas asakheleben. Am soplebshi arts skolebi da samedicino datsesebulebebia. Pipieri gata, avam tqopiesa revknet. Rogor iqo imast. Kharotis gvindan skoli pamashi an tsamali utsamobda shemzelis ujere tsamlebit maqs katenchli. Igeva gito, toro, mes sopeli zalian meqvars. Igeva gas ktot ra itsqlit rogor me shagvitsqot khel. Da itsala, mis tiro ra pirobebi ariqoda. Sopeli Jutas zqis donidan 2250 metrze mdebareobs. Akaurebs problemebis mogvarebis imedi ukve agar akt. Ehla is rom chven gzagvchirdeba is rom elektrogaqonilobis khazebia, khazia gamosatsuleli da bozebia gamosatsuleli. Kideu ra, tskali rua, tskars vitkhod, randomi khania da ara da arikna ar mokhexda. Tsels pirdebian. Namdvilat iknebao ekhla piradat khelisuflebis tsarmovadgenlebi tven ar gvenakhi arts ak qopila. Tasleli soplebi sakartvelo rusetis sakhmtsipo sazghvartam debareobs. Mokhveebi khelisuflebisgan kmedit nabijebs elodebian. Mosakhleoba kidev erti mshenebulobis tsinaamde gamodis Varketilis pirveli mikrorayonis tskhovrobleby Matubanshi mdebare ertadert skvarshi datsqebuli mshenebulobis shecherebis tkhovnit khelmotsarebs agrovoben. Am droisvis asamde khelmotsara ukve shegrovilia mosakhleobas shishobs rom dapirebuli bibliotekis naslot skvarshi politsia an satskhovrobeli korpusi ashendeba. Mat echobs kidev upro amdzapreps abra romozets shenebeli kompaniya da sva detalebi mititebuli araris. Mesame mikro chamodis Varketilis plato chamodis sargeblobs am erti parki. Varketilis mtskhovrebi Nanadolidze dartsmonebulia rom akhlakhan datqebuli mshenebloba misubanshi mdebare ertadert parks gaanadgurebs. Chven shvilebtan ertad gaizarda es mtsenareebi, es kheebi. Da ubralot ai am mtsenareebis da am parkis ganadgureba ese shenobi, ai shenoba alternativuli adgilebi autvisebeli uamravia Varketilshi. Zespalnovot, siridzini travma.
მშენებლობა ვარკეთილის პირველ მიკრორაიონში სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო და ადგილობრივი მოსახლეობის მღელვარება გამოიწვია. რამდენიმე დღის წინ მშენებლობაზე მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლების იმყოფებოდნენ და იქ ბიბლიოთეკის მშენებლობის მაუწყებელი აბრა ჩამოკიდეს. იბაზე საუბარი რომ აქ რამე ხეიჩეხება ან გამწვანება ზიანდება, ეს არის სრული აბსურდი. არც ერთი ხე არ მოჭრილა. პირიქით აღნიშნულ სკვერს მიემატება უფრო მეტი ფუნქციონალიზმი, თანამედროვე სახის ბიბლიოთეკა შენდება და ის რომ ეს ვარკეთილში კეთება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერი ტიპის შენებლობა არის აკრძალული ბაღებში, პარკებში და სკვერებში და საუბარი იმაზე რომ აქ თითქოს დაბსუბულ კონსტრუქციას აშენებდნენ, არის მოცილიზმი და მეტი არაფერი, იმიტომ რომ საძირკველი სრულ კონსტრუქციას არ ჭირდება, მithumatas აი ესეთი ზომისა და ესეთი მოცულობის. წარწერის მიუხედავად, რომელიც თანამედროვე ბიბლიოთეკის მშენებლობის შესახები უწყება, მოსახლეობას ეჭვი აქვს, რომ აქ პოლიცია ან საცხოვრებელი კორპუსი შენდება. არსებობს ვერსიები, რომ აქ პოლიცია შენდება, რომ გასართობი და სავაჭრო ცენტრი შენდება და ბიბლიოთეკა არის ხოლმე ჩირმა. ამიტომაც არ არის აქ აბრა, რომელიც სიტყოდა იმას, თუ ვინ არის მფლობელი, რა ფართობზია მშენებლობა და კონკრეტულად ადანიშნულება. მშენებლობის შესახებ დამატებით ინფორმაციის მისაღებად მეცხრე არხმა თბილისის მერიას მიმართა, თუმცა პასუხი ჯერჯერობით ვერ მივიღეთ. მშენებლობის შესაჩერებლად ვარკეთილის მოსახლეობამ უკვე დაიწყო ხელმოწერების შეგროვება. ადგილობრივები ახლო მომავალში სასამართლოსთვის მიმართვასაც გეგმავენ. უცხოეთის ამბები რუსეთის დასავლეთ სირიის ოპოზიციის მფარველობაში ადანაშაულებს მოსკოვის სირიის წინააღმდეგ სანქციების შემოღებით უკმაყოფილოა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთი რუსეთის რჩევას არ ითვალისწინებს ამასობაში ბაშარ ასადის არმია დაკარგული ქალაქების დაბრუნებას ცდილობს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებს ტერორისტების გამართლებაში ადანაშაულებს. სერგეი ლავროვის განცხადებით, ვაშინგტონმა დამასკოს სამხრივი სანქციები დაუწესა. სირიის კრიზისის მოუგვარებლობაში მოსკოვი ამერიკასთან ერთად ევროკავშირსაც წდებს ბრალს. ჩვენ ვეწინააღმდეგებით სამხრივი სანქციების პრინციპს. მზად ვარ დისკუსიისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ევროკავშირის შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები სირიის წინააღმდეგ სამხრივ სანქციებს აწესებენ. ეთხებიან, ეს გზა ქაოტურია და აღმდეგება გაეროს გადაწყვეტილებებს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა ქალბატონმა ნულანდმა განაცხადა, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებების ბლოკირების ფონზე სურპრიზი აღარაა სირიაში შეტაკებების ესკალაცია და სწორედ ოპოზიციას ჩადის ამას. ეს ტერორიზმის პირდაპირი გამართლება და სხვა ახსნა არ არსებობს. სირიაში ძალადობის შესაჩერებლად დღეს გაეროს სამშვიდობო მისიის უმაღლესმა წარმომადგენლებმა დამასკოში ასადის ხელისუფლებასთან შეხვედრები გამართეს. გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილების მონიტორინგის ჯგუფს კიდევ 30 დღით გაუხანგრძლივდა მანდატი. You have to hope that the whole იმედი გვაქვს პროცესი შემოგრუნდება და საშინელი ძალადობა შეწყდება. იმედია პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივახცევთ. ახლა მთავარი დიალოგია. ამ გვირაბის ბოლოს სინათლე უნდა გამოჩნდეს. ცეცხლის შეწყვეტა და ძალადობის შემცირება შესაძლებელია. ამისათვის 30 დღე გვაქვს. ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ, რომ მოსახლეობას დაიწყოს შეუმსუბუქოთ. თურქეთის სირიის საზღვარი დევნილებისთვის კვლავ გახსნილია. თურქეთის ვაჭრობის მინისტრის განცხადებით, სირიის მოსახლეობას ნებისმიერ დროს შეუძლია თურქეთში გადასვლა და პროდუქტების შეძენა, თუმცა საზღვარზე ვაჭრობა აკრძალულია. გიმრუკ კაპლარამზენ საბაჟო გამშვენ პუნქტებზე საზღვრები დროებით ჩაიკეტა. სიმართლე არაა, თითქოს თურქეთი ემბარგოს აწესებს. სირიელ ხალხს შეუძლია საზღვრის გადმოკვეთა, საჭირო ნივთების შეძენა და უკან გაბრუნება. სირიაში დღეს სამთავრობო ძალებმა იერიშები განაახლეს. ძიმე ტექნიკის გამოყენებით ასადის მომხრები ქალაქ ალეპოს ბომბავენ. რესტრუქტურიზაცია საავტომობილო კომპანია პეჟოში კომპანიამ კრიზისის გამო 8000 თანამშრომელი სამსახურიდან დაითხოვა და რამდენიმე ქარხანა დახურა. ევროპის მეორე უდიდესი ავტომწარმოებლის ზარალი უკვე 662 მილიონ ევროს აღწევს. აღმასრულებელი დირექტორის თქმით, შემცირებების ხარჯზე კომპანია 2015 წლისთვის 1.5 მილიარდი ევროს დანაზოგ ელოდება. ამერიკულ General Motors-თან თანამშრომლობით კი დამატებით კიდევ 350 მილიონი ევრო დაიზოგება. თავრობას ახალი პროექტი აქვს, რაც პროგრესულ ცვლილებებს გამოიწვევს. ეს ევოლუცია იქნება. თავრობის და ავტომწარმოებლების მხარდაჭერით ახალი ფრანგული ავტოინდუსტრია შეიქმნება. ეგრეთ წოდებული შავი ოთხშაბათი დიდი ბრიტანეთის ეკონომიკაში ლონდონის ოლიმპიადის წინ ეკონომიკის ინდექსი შემცირდა. ბოლო 4 წელიწადში ქვეყანა რეცესიას მეორეჯერ მიუახლოვდა. ბრიტანეთის ეკონომიკას კვლავ რეცესია ემუქრება. აპრილიდან ივნისამდე ქვეყნის შიდა პროდუქციის ზრდა 0.7%-ით შემცირდა. გაიზარდა საგარეო ვალი. ვიცით, რომ ეკონომიკაში კრიზისმა ღრმა ფესვები გაიდგა და დღევანდელი მონაცემებით კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ მდგომარეობა რთულია. გვაქვს საგარეო ვალი. ეკონომიკის ზრდის მისაღწევად მთავრობამ დაუღალავად უნდა იშრომოს, უნდა შევქმნათ მეტი ინფრასტრუქტურა და ფული ბიზნესში ჩავდოთ.
Დიდი ბრიტანეთის ეროვნული სტატისტიკის დეპარტამენტის ინფორმაციით, მთლიანობაში გაერთიანებული სამეფოს ეკონომიკა 3.1%-ით შემცირდა. განსაკუთრებით დაზარალდა სამშენებლო სექტორი. ONS's preliminary estimate. Economic warning is that the economy is not going to be able to get the coefficient of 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 the which we estimate. Crisis is being headed by the British economist to be optimistic in our chunebben. London's Olympiad is shemdek expert to be kaertianebuli samenpos ekonomikis rdasvara udubben. Belarusis prezidenti Olimpiadas ver daestreba Aleksandre Lukashenkos Londonshi chasvlasa da akreditatsiaze uari utkhres. Soplyos Olimpiuri komitetis gadatsqvetilebas Rusetis Olimpiuri komitetis khemdzvaneli aprotestebs misi ganzkhadebit Olimpiadis politizeba daushvebelia. Rusi poetisa da momghrlis Vladimir Visotskis gardatsvalabidan 32 წელის შესრულდა. Am tarikhtan dakavshebit sazgadobur modroba kartulotsnebastan arsebul eronebata saxshi slaurma jgupma momghrlis khsovnisadmi mitsvli musikaluri sagamo moatso ghonisdzebashi kartolma da azerbaijanelma musikosebma miiges monatsileoba. Is legendarului ადამიანი იყო, რომელიც არამხოლოდ რუსეთშია ცნობილი, ვისოცკის შემოქმედებას ყველა იცნობს. Ყოველი ჩვენგანისთვის მისი სიმღერები ახლობელია. Ამ საღამოს ორგანიზებაში გაწეული დახმარებისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ეროვნებათა სახლს და მამუკა არეშიძეს. Ყველა თაობის მამაკაცისთვის განსაკუთრებით ვისოცკი განსაკუთრებელი ფული მოვლენა არის. მისი სიმღერები განსაკუთრებულ ადგილს იკავებს ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ გულებში. Valeri Meladis koncerti Batumis piatsaze Rusetshi moqatse kartveli momgherali 2 avgustos koncert Sakartvelos patriarchs miutunis. Valeri Meladze Sakartvelos 15 tsliani pauzis shemdeg pirlad gazapulze etvia. Tbilisi gamartulma sagamo manshlagit chaiara organizatorebi Batumshi bevstumars elian. Me mikharia ro am koncertis garshemo ari zalyan didi azjotazi. Es koncert rogots mogotseneba tikneba Batumshi 2 avgustos. Dar რაც ჩვენთვის სასიხარულოა, ეს ეძნება ჩვენ უწინდესის ფარველი ანჯელოზის დღეს. Თბილისის პირველი საოპერო ფესტივალი დღეს კონსერვატორიის დიდ დარბაზში გალა კონცერტით დასრულდა. ღონისძიება 9 ივლისს პეტრე ჩაიკოვსკის სერენადით გაიხსნა. ქართველი და უცხოელი ოპერის ვარსკვლავების მონაწილეობით სულ 4 კონცერტი გაიმართა. ფესტივალის ფარგლებში თბილის ანტონინის უნივერსიტეტის გუნდი ეწვია სპეციალური სტუმარი კი ახალგაზრდა მევიოლნე ვალერი სოკოლოვი იყო. Operisa da baletis teatris samkhatro khelmtsvaneli Gianluca Marchano Tbilisis pirveli saopero festivalis gala koncerts dirijorobs. Festivalis dasklit natsili dges konservatoris dit darbashi gaimarta. Festival was very successful. Ფესტივალი ძალიან წარმატებული იყო. ბევრი მაყურებელი მოვიდა. მრავალი უცხოელი ესწრებოდა ჩვენს კონცერტებს. ფიქრობ, მთავარ მიზანს მივახციეთ. ჩვენ თბილისში მყოფ აუდიტორიას კლასიკური მუსიკის მოსმენის შესაძლებლობა მივეცეთ. რაც შეეხება მომავალ ფესტივალს, იქნებით უფრო ამბიციურები. მოვიწევთ უცხოელ ვარსკვლავებსაც და უფრო მასშტაბურს გავხდით ჩვენს ფესტივალს. დასაწყისით მაყოფილები ვართ. An opportunity to hear classical. Mi kharia ro sapuzveli chaeqara, me vtsni ro momoval tsas ikneba, upro didi da nelnela agordeba da gaxteba martvat saertashevisso zalyan mishlovani festivali saopero khovelis. Festivalis parklebshi operis varsklavma Verdis natsarmoebebi Nabucco da Attila sheasrules. Dghevandel programashi Tbilisis operisa da baletis teatris solistebma Mozartis, Verdis, Puccinisa da Mascanis operebidan fragmentebi imkheres. Festivali fitoxam ძალიან მნიშვნელოვანი და იყოს ქართული აუდიტორიისთვის, ვიდრედ ამას ქართული მსმენელს ძალიან უყვარს ვერდი და ვერდის ყველა ოპერა. თქვენ რო ჩილეას ადრიანა რეგულარული გამოსახარია და მასთანის ოპერის პატრიოტიზმიდან საფუძვლად. Мем хэри о сам нацармоებს, ესე იგი პირველი არის Дон Карлосიდან. Aria maqs sikdelis scenari Rodrigo sikdelis scena meore ikneba Palmas Karadidan Renato Saria da koncerts daasruleps dueti trubaduridan saetot me zamvesalmebi am festivals zan zaintereso ikneba momavalshi albat upro gaizrdeba es festivali da ikneba upro zaintereso albat chamoviqvant utsqoel momgherlebsats amisi medi maqs da ikneba shereuli shekvada Zazakhelaia შემოდგომაზე საფრანგეთში სოლო კონცერტს გამართავს. ორგანიზატორები კი როგორც დაგვპირდნენ, უფრო მასშტაბური მომავალი საოპერო ფესტივალისთვის მოემზადებიან.
Ասիկո դղեմանդելի դղեղ ոզտախութի ուլիսիտ կոնուկրով դիտ մեծ խիրարդ խրասատ է նա թիալազեշ ուղտանետ այդ մեղ խալամդը գեմ շտելովիտ նախանց։